გამარჯობა, ეს არის ექსპერტმა ითეკეთა. მე სალომე ვარ და დღეს ვისაუბრებთ გავრცელებულ მითებსა და რეალობაზე, რომლებიც ზეთის შერჩევის პროცესს ეხება. ძრავის ზეთი არის მთავარი კომპონენტი, რომელიც იცავს როს გადახურებისგან, იცავს დაბინძურებისგან და უზრუნველყოფს მის ხანგრძლივ ექსპლუატაციას. თუმცა, მის გარშემო უამრავი მითია გავრცელებული, რომლებიც ხშირად მძღოლებს არასწორი გადაწყვეტილების მიღებისკენ უბიძგებს. მოდი, რამდენიმე მათგანი ერთად განვიხილოთ. რეალობა. დროის ფაქტორი არანაკლებ მნიშვნელოვანია. თუ მანქანა იშვიათად მოძრაობს, ზეთი მაინც საჭიროებს შეცვლას, რადგან მასში არსებული ქიმიური შემადგენლობა კარგავს მის ძირითად თვისებებს, რაც აზიანებს ძრავს. რეალობა. ზეთის ფერის ცვლილება კარგი თვისების მანიშნებელია. ეს ნიშნავს, რომ ზეთი ეფექტურად ასუფთავებს ძრავს და ხელს უშლის დეტალებზე ნადების წარმოქმნას. რეალობა. ძველი ფილტრის დატოვება დაუშვებელია, ვინაიდან ის კარგავს ფილტრაციის უნარს, რის გამოც ძრავში წარმოქმნილი ნაკლაკები აზიანებს სვეტთა დეტალებს. ამიტომ ფილტრის გამოცვლა ზეთის შეცვლასთან ერთად აუცილებელია. შესაბამისად, ზეთისა და ფილტრის დროული და სწორი შეცვლა, ეს არის თქვენი ძრავის სიცოცხლის გახანგრძლივების ერთ-ერთი მთავარი პირობა. ეს იყო ექსპერტმა ითეკეტა, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.